ანაზღაურების გაზდის მოთხოვნით ვოლტის კურიერებმა გუშინ 15 თებერვალს მეორე საპროტესტო აქცია გამართეს. ვოლტ ჯორჯია სათაო ოფისთან 200-მდე პროტესტანტი შეიკრიბა, სადაც ვოლტის კურიერებთან ერთად საკუთარ პოზიციას გლოვოს და ვოლტის კურიერებიც აფიქსირებდნენ. აქცია შემდეგ გაიშალა და უკვე სხვა კომპანიების ოფისებთან და დიდ სავაჭრო ცენტრებთან გადაიზარდა. კურიერები მოითხოვდნენ კომპანიის წარმომადგენლებთან ღია დიალოგის გამართვას საკუთარი მოთხოვნების დაკმაყოფილებასთან დაკავშირებით. ჩვენ გავაშუქეთ გუშინ ეს აქცია. დღეს კი სტუდიაში მოვიწვიეთ ვოლტის რეგიონული გენერალური მენეჯერი ნატალია ხიზანიშვილი და ასევე ვოლტ ჯორჯიას გენერალური მენეჯერი სერგი მარღანია. მოდი დეტალურად გავეცნოთ ამ საკითხს და პირველი კითხვით, ბატონო სერგი, თქვენ მოგმართავთ. კურიერებმა გუშინ ძირითადად სამუშაო პირობებთან დაკავშირებით დააფიქსირეს თავისი მოთხოვნები და თან ითხოვდნენ ღია ფორმატში კოლექტიურ მოლაპარაკებებს წარმოებას. როგორი იყო თქვენი პოზიცია ამასთან მიმართებაში და ზოგადად როდის დაიწყეთ კურიერებთან კომუნიკაცია ამ საკითხთან დაკავშირებით? დიახ, მოგესალმებით პირველ რიგში, მადლობა მოწვევისთვის, მიესალმები თქვენს მაყურებელს. დავიწყებ იმით, რომ ჩვენ ხას უსვავ იმას, რომ ჩვენ მზად ვართ ჩვენს პარტნიორ კურიერებს შეხვდეთ, მოვისმინოთ მათი მოთხოვნები და ესე ვთქვათ, გავიცნოთ მათ მდგომარეობას, თუმცა სამწუხაროდ ეს შეხვედრა ვერ მოხდება 200 კაცთან ერთდროულად, როგორც ეს მათი მოთხოვნა იყო, იმიტომ რომ ჩვენ ფიქრობთ, რომ ამდენ ადამიანთან ერთდროულად შეხვედრა იქნება საკმაოდ არაკონსტრუქციული და ესე ვთქვათ, არ ექნება კონკრეტული შედეგი. ამას დავამატებდი იმასაც, რომ გუშინ აქციაზე მე თვითონ გახდით ჩასული და გადავეცი ჩვენი მზაობა შეხვედრასთან დაკავშირებით და ასევე გუშინდელ აქციაზე მინდა ვთქვა, რომ გარკვეული ნაწილი აქციის მონაწილეები საერთოდ არ არიან ვოლტის პარტნიორი კურიერები, ისინი სხვა მსგავს კომპანიებთან თანამშრომლობენ და შესაბამისად ჩვენთვის გაუგებარია რა ფორმატით უნდა, ესე ვთქვათ, ვისაუბროთ სხვა კომპანიის პარტნიორებთან და ასევე დავამატებდი იმას, რომ ასევე აქციაზე იყვნენ ისეთი ადამიანები, რომელიც არც ვოლტთან და არც სხვა მსგავს კომპანიებთან არ თანამშრომლობენ და ჩვენთვის, ესე ვთქვათ, ჩვენ არც გვაქვს უფლება და ჩვენ სრულად გაუგებარია რა ფორმატში და რაზე უნდა ვესაუბროთ ამ ადამიანებს. რაც შეეხება უშუალოდ ვოლტის პარტნიორ კურიერებს, კიდევ ერთხელ ხაზს უსვამ იმას, რომ ჩვენ მზად ვართ მათთან შესახვედრა, ჩვენ კონკრეტული ფორმატიც კი შევმუშავეთ ამ შეხვედრისთვის, შევთავაზეთ მათ, რომ მათთვის ასრულებთ დღესაც შევხვდებით მათ, შედარებით პატარა ჯგუფებთან, რომ შეხვედრებს ქონდეს კონკრეტული შედეგი. და ასევე დავამატებდი იმასაც, რომ ჩვენ საკმაოდ ხშირი კომუნიკაცია გვაქვს ჩვენს პარტნიორ კურიერებთან, გარდა იმისა, რომ მათ 24/7-ზე ნებისმიერ დროს შეუძლიათ ჩვენს ხარდაჭერის გუნდში მოწერა თავიანთი, ესე ვთქვათ, მიმდინარე საკითხების შესახებ. ასევე ჩვენი ოფისი ყოველ სამუშაო დღეს მზად არის იმისთვის, რომ მიიღოს ჩვენი პარტნიორი კურიერები და ვესაუბროთ მათ, ესე ვთქვათ, მათთვის მნიშვნელოვან საკითხებზე. და ბოლოს დავამატებდი ალბათ იმას, რომ ჩვენ კვარტალში ერთხელ დაახლოებით წელიწადში რამოდენიმეჯერ ვატარებთ კურიერების კმაყოფილების კვლევას. ბოლო ესეთი კვლევა ჩავატარეთ დეკემბერში 2022 წლის და ამ კვლევაში ჰქონდა საკმაოდ კარგი შედეგი იმ მხრივ, რომ საქართველო სხვა ქვეყნებთან შედარებით იყო მოწინავე პოზიციაზე კურიერების კმაყოფილების მხრივ, სადაც 5-ბალიანი შეფასების სისტემიდან ჩვენი კურიერების კმაყოფილების, ესე ვთქვათ, რეიტინგი იყო 4.6. კი ბატონო, მადლობა. ჩვენ სტუდიაში გადავალთ შემდეგი კითხვით ქალბატონ ნატალიასთან. ქალბატონ ნატალია, პარტნიორი კურიერების და არა თანამშრომლების მოთხოვნები ძირითადად უკავშირდებოდა ტარიფების ზრდას. ისინი ამბობდნენ, რომ ტარიფები შემცირდა და უნდა დაუბრუნდეს ძველ ნიშნულს და ასევე რამდენიმე გააჟღერა დაზღვევის საჭიროების მოთხოვნაც. ხო, აი, როგორია თქვენი რეაქცია, ანუ რას აპირებთ ამ მოთხოვნების საპასუხოდ?
გამარჯობათ, მოგესალმებით, მივესალმებით თქვენს მაყურებლებს. Პირველ რიგში მინდა აღნიშნო, რომ ტარიფების კლება, რა თქმა უნდა, არ ყოფილა. დაახლოებით სექტემბრიდან დაიწყეთ ჩვენ დიდი პროცესი, მისა რომ გამოუმჯობესოთ პირობები, მათ შორის ჩვენი მობილური აპლიკაცია, რომელიც მუდმივად განახლების პროცესშია. 15 რიცხვში ან გუშინ დაინერგა განახლების ერთ-ერთი ეტაპი, რომელიც მოიცავს იმას, რომ ყველა მიტანის მომსახურება ინდივიდუალურად იქნება შეფასებული და ამ თანხას წინასწარ კურიერები, პარტნიორები დადასტურებამდე ნახავენ და თუმცა ეს ანაზღაურება იქნება მისაღები და დადასტურებენ ამ შეკვეთას. ეს, რა თქმა უნდა, მათ უფრო მეტ ინფორმირებულობას გამოიწვევს მათი მხრიდან, რომ რომელიც შეუძლიათ არ მიიღონ შეკვეთა თუ არ მოიწონებათ. რა თქმა უნდა, ისინი როგორც პარტნიორებს აქვთ მათ სრული თავისუფლება ნებისმიერ შეკვეთა მიიღონ ან არ მიიღონ. მეორე მოთხოვნა იყო ერთ-ერთი მათ შორის Google Maps-ზე გადავედით ჩვენ. ეს ცვლილება სხვა რუკიდან Google Maps-ზე გადატანა იყო ასევე მათი იბადურ მანძილების კალკულაციასაც ასახელებდნენ, დიახ. დიახ, რა თქმა უნდა, მაქსიმალური სიზუსტით გვინდა ჩვენს დავთვალოთ, რომ მათ მიიღონ ის განაზღაურება, რაც ეკუთნით. ამიტომ საპილოტ რეჟიმში დავნერგეთ Google Maps-ის სერვისი, საქართველოს ერთ-ერთი თუ პირველი ქვეყანა მსოფლიოში, რომელიც Google-ზე გადავიდა, რადგან ჩვენთან უფრო მეტად მოიხმარენ Google-ის სისტემას და მაქსიმალურად შევეცდებით, რომ მივიღოთ კიდევ უკვე კავშირი თუ რამდენად ეფექტურია Google-ით მუშაობა. ასევე დაზღვევას რაც შეეხება, რამოდენიმე წელია ჩვენ დავნერგეთ უბედური შემთხვევების დაზღვევა. მივიღეთ ინფორმაცია ამ პროცესის განმავლობაში, რომ იყო რაღაც კითხვის ნიშნები, განსაკუთრებით იყო დასმული კითხვის ნიშნები ტემპთან დაკავშირებით, რა ტემპში ხდება ანაზღაურების გაცემა და ამაზე ჩვენ კომპანიას აუცილებლად დავალაპარაკებით, გავაგზავნებთ მათთან თანამშრომლობას, რომ უფრო სწრაფად მოხდეს ეს პროცესები და ამ თანხების ანაზღაურება საჭიროების და პოლისის მიხედვით. კი ბატონო, მე მგონი ძალიან საინტერესო რამეები თქვით, განსაკუთრებით თქვენი პარტნიორი კურიერებისთვის. ერთ-ერთი მათი პრეტენზია და მოთხოვნა შეეხებოდა ხელმძღვანელი პირების გაშვებას, გადადგომას, თუ არ ვიცი, მათ შორის თქვენს გასახელებდნენ. ამაზე როგორია თქვენი რეაქცია, ან რა ედო საფუძვლად აპრეტიზებს, მოკლედ რო გითხრათ? დიახ, ერთ-ერთი მიზეზი იყო ის, რომ ჩვენ პირველი აქცია, როგორც თქვენ აღნიშნეთ, იყო 5 რიცხვში და იყო ბრალდება იმის შესახებ, რომ ჩვენ ამ აქციის განმავლობაში მოვახდინეთ ადამიანების დაბლოკვა. პირველ რიგში მინდა რომ თამამად და ხმამაღლა გამოცხადო, რომ ამ აქციის 5 რიცხვიდან დღემდე არც ერთი ადამიანისთან კონტრაქტი არ შეწყვეტილა. არც ერთი კურიერი არ დაგიბლოკავთ. არა, რა თქმა უნდა, არ დაგიბლოკავს. ჩვენ პატივს ვცემთ მათ თავისუფალი აზრის გამოთქმის უფლებას და ნებისმიერ ადამიანს შეუძლია ნებისმიერ დროს მშვიდობიანი პროტესტით გადმოხატოს უკმაყოფილება. ეს ბრალდებები ერთის მხრივ ჩვენ როგორც გავიგეთ იყო იქიდან გამოწვეული, რომ ჩვენ აი 5 რიცხვის აქციის ბოლოს უკვე დასრულების შემდეგ მივიღეთ ინფორმაცია ჩვენ მომხმარებლების და ჩვენი პარტნიორი კურიერების მხრიდან, რომ რაღაც მცირე ჯგუფი ადამიანების, რომლებიც აქციის შემდეგ გადაინაცვლეს სხვადასხვა ლოკაციებზე, მათ არ ეძლეოდათ შეკვეთების მიღების და მიტანის საშუალება, ანუ მიდიოდა მათზე ზეწოლა, რომ არ მიეტანათ შეკვეთები და ამის გამო გავუშვით ჩვენ მესიჯი ყველა პარტნიორ კურიერთან. ძირითადად მოუწოდეთ იმაზე, რომ არ მომხდარიყო დაპირისპირება ადამიანებს შორის და ეს ყველაფერი დასრულებულიყო მშვიდობიანი გზით. ან ჩვენ ძირით კიდევ ერთხელ ვიტყვი, რომ არც ერთი კურიერი არ დაგვიბლოკია ჩვენი პლატფორმიდან ამ მიზეზით. კი ბატონო, აი მაგაზე პრეტენზიებით კურიერებმა მიმართეს სახალხო დამცველის ოფისთან. შედგა თქვენ შორის უკვე კომუნიკაცია, რა ხდება ამ მიმართულებით? როგორია თქვენი მზაობა? სახალხო დამცველს თვითონ არ მოუმართავს, თუმცა ჩვენ უკვე გავამზადეთ და გადავეცით წერილი ჩვენი კომპანიის სრული მზაობა იმაზე, რომ გამოთქვა სრულ მზაობას იმაზე, რომ ნებისმიერ კითხვას ღიად უპასუხოთ და ამ საკითხების შესწავლა იმედია დაიწყება, რადგან მიდის ამაზე ბევრი საუბარი და კიდევ ერთხელ აღვნიშნავ, რომ არ ყოფილა ესეთი кейსები და სიამოვნებით კიდევ ერთხელ ღიად ვაფიქსირებთ კომპანიის მზაობას, რომ ამ კითხვებს ღიად გავეცემთ პასუხს და ინფორმაციას საზოგადოებას აუცილებლად მივაწვდით. კი ბატონო, აი ბოლო კითხვით მე ისე ბატონ სერგის დაუბრუნდები. ბატონო სერგი, გუშინ ვრცელდებოდა ინფორმაცია, მათ შორის
შორის სოციალურ ქსელებშიც, რომ საპროტესტო, ასე ვთქვათ, აქციის გამო თქვენ საერთოდ გააჩერეთ აპლიკაციის მუშაობა და მომხმარებელს არ შეეძლო ვთქვათ ვოლტი თესარგებლა და მიიღო შესაბამისი სერვისები. Ара, ара, ესე არ ყოფილა, გეტყვით ზუსტად ჩვენ რა მოვიმოქმედეთ, ანუ ჩვენთვის ვოლტისთვის ზოგადად კომპანიისთვის მიღებული პრაქტიკაა, რომ ისეთ შემთხვევებში, როცა ქალაქში ტარდება საპროტესტო აქციები, მარათონები და სხვა მსგავსი აქტივობები, უშუალოდ აი საპროტესტო აქციის ტერიტორიაზე დროებით ზღუდავთ შეკვეთების განხორციელების და მიტანის ფუნქციონალს ორი მიზეზის გამო რეალურად. პირველი მიზეზი ეს გახლავთ ის, რომ კურიერებს შეეძლოთ ნებისმიერ საპროტესტო აქციის დროს, ესე ვთქვათ, კონდეთ იმის საშუალება, რომ ამ საპროტესტო აქციას თავი აარიდონ და მეორე, რა თქმა უნდა, ის რომ მომხმარებლების ესე ვთქვათ ინტერესები დავიცვათ, იმიტომ რომ როდესაც მსგავსი ტიპის აქტივობები მიმდინარეობს ქალაქში, ჩვენ ესე ვთქვათ არ გვაქვს იმის საშუალება, რომ მომხმარებელს შევთავაზოთ ესე ვთქვათ სრულფასოვანი და ხარისხიანი მომსახურება. რაც შეეხება ზოგადად შეკვეთების გათიშვას ან აპლიკაციის გათიშვას, ეს ვერ იქნებოდა სწორი ფიზიკურად, იმიტომ რომ მე შემიძლია მცირეოდენ ციფრების გაგიზიაროთ. ვოლტს ბოლო რამოდენიმე თვის განმავლობაში ყავს დაახლოებით 7000 კურიერი, ესე ვთქვათ, პარტნიორი კურიერი და გუშინდელ საპროტესტო აქციაზე დაახლოებით 200 ადამიანი იყო გამოსული, შესაბამისად სხვები აგზელებდნენ მუშაობას. კი, აგზელებდნენ მუშაობას და შესაბამისად ჩვენ არ ქონია იმის საჭიროება, რომ შეკვეთების მიტანა სრულად თბილისის მასშტაბით ესე ვთქვათ შეგვეჩერებს. მადლობა, მადლობა ბატონო სერგი, ჩვენ დრო აღარ დაგვრჩა და ამით ვამთავრებ დღევანდელ გადაცემას.